რა შეიცვალა ახალციხელებისთვის მას შემდეგ, რაც ქვეყანაში კორონავირუსის პანდემია გავრცელდა? ამ კითხვით ჩვენ ადგილობრივებს მიმართეთ. მოდით ნახოთ გამოკითხვა. რა შეცვალა თქვენ ცხოვრებაში პანდემიამ? ანუ მე თვითონ მუშაობ ეხა თბილისში, ეხა სულად ვარ ჩამოსული COVID კლინიკაში. და ნუ რა ვიცი, იმის მერე რაც დაიწყე ხა მანდ მუშაობა და ეს პანდემია რაც არის, ძალიან რთულია. ჯერ თავად იყო ამ ყველაფრით მონაწილე და მე შენ თვითონაც ამდენი შეზღუდვა გეხებოდეს. და რა ვიცი, ანუ მოგვენატრა ხალხთან ურთიერთობა, თავისუფლება, რაღაც შეკრება, ერთმანეთთან ყოფნა. სწავლის მხრივ ძალიან ცუდი არის, რადგან სახლიდან მიწევს ონლაინ ჩართვა და მხოლოდ ეს შეიცვალა. და აქტიურ ცხოვრებას ვერ ეწევი როგორც მანამდე. მაგალითად სპორტს ვეღარ მიყვები, ფეხბურთს და ასე შემდეგ. მე არ შემიცო სულ მოძრაობ, დავდივარ მუშაობ და წწამის გაჩერებარა მაგ დროარებაკ რა. პირბადე არ გაწუხებს? ა არა, სადრე ის იყო, ჩვენოდ ახლა მუდაშია. რო ვიღაცისგან აიღებ ნებას რო გადავაადგილე და მაგაზე მეტი შეწუხება რა იქნება. ახარც ახალი წელია და აღარც ცხოვრების ის არის დონე და ახალისი. ცოტა ხარში სოჩიკს დააყენებენ ახაც და ბევრი რო არის თქო. ყველაფერი ხო ხედავ შეზღუდება რა გააკეთეს. ალბათ სამსახური ერთ-ერთი რომელსაც ვიტყვი. სამსახური დაკარგეთ? შემეცვალა. ანუ იმ პროცესით აღარ მიმდინარეობს როგორც მიდიოდა. ერთი პრობლემა მაქვს კომენდანტის საათი, დანარჩენი არაფერი. პირველ რიგში დავბრუნდი ახალციხეში, სწავლობდი თბილისში, მეგობრებს ვეღარ უნახულობ. სამსახურიც წამართვა და რავი, ყველაფერი. ჩემი არა, მაგრამ საერთოდ ქლიანის კი თვითონ ეცქონა ვირუსი, კორონავირუსი, მაგრამ ამჯერადაც შეგვიძლია გავიგოთ. დიახ. დაპანიკებულია მოსახლეობა შიშით. მეორე, თავისუფლება შეზღუდული გვაქვს. ეკონომიური სივრცე შედარებით ცოტა შევიწროებულია, ანუ ობიექტური მიზეზების გამო და არასუბიექტური მიზეზების გამო. სარიტუალო ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, რიტუალების შესრულებაში ხელს გიშლის და იზოლირებული ხდები, თავი უნდა შეიკავო.